ხო იყო ბევრი გამოწვევები, იყო სოციალური პროექტები, იყო საერთაშორისო პროექტები, ბევრი მადლიერი პაციენტები, რა თქმა უნდა, და ორი მნიშვნელოვანი ორგანიზაცია, რომელიც ჩვენთან შემოვიდა, ეს არის არდის დაზღვევა და ზუგდიდის ჯანდაცვის გაერთიანება. თბილისის წამყვანი კლინიკებიდან თითქმის ყოველ შაბათკვირა ყავს სტუმრები, ბევრი სპეციალობის ექიმები. იგეგმება ლაბორატორიების გაფართოება, იგეგმება რადიოლოგიური კვლევების გაფართოება და წამყვანი სპეციალისტების კიდევ უფრო ბევრი ჩამოყვანა და ასევე უცხოეთი დარგი. მე ამ კლინიკაში გახლავართ მოწვეული სპეციალისტი, ნეიროქირურგი, რაც დღევანდელი 21 საუკუნის პრობლემა არის. მაღალ დონეზე არის აქ დაორგანიზებული ჩვენი სპეციალისტების ჩამოსვლა, გაწევა დახმარების და რეკომენდაციები იმ პაციენტისთვის, რომელსაც ნამდვილად საჭიროებს ეს რეგიონი. სამომავლოდ იგეგმება რადიოლოგიური სამსახურის განვითარება. კერძოდ რეგიონს არ გააჩნია ამ ეტაპზე მაგნიტურეზონანსული ტომოგრაფია და ჩვენ დიდი სურვილი გვაქვს ერთობლივი უცხოელი კოლეგებისთან დახმარებით, სპონსორების დახმარებით, რომ ეს კუთხე განმავითაროთ.